ვაპირებ იმის გამო, რომ ჩვენ გვჭირდება დიდი კონსოლიდაცია. როცა კონსოლიდაცია შედგება, თვითონ ადამიანები მიხვდებიან, ვინ ვინ არის. რადგან დღეს ერთი კაცის ერთგულებით ასე იყო შევარნაძის დროს, რაღაც ერთი კაცის ერთგულება, მაგრამ იმ ზომით არ იყო, რომელიც მერე სააკაშვილის დროს გახდა. ეხლა არათუ შემცირდა, არამედ შეიძლება გაიზარდა. თუ ერთ კაცს ტაშს არ უკრავ, ან ერთ კაცს ვარ ეგები ფერქვეშ, არაფერი. უნდა დამთავრდეს ქვეყანაში ბელადების და მილიარდერების ისტორია. საქართველოს გადარჩენა შეუძლია განათლებულ ადამიანთა საზოგადოებას. ბატონო ზაზა, თუ არ გეტახმები, მითხარიებო. არა, თავისთავად გეთანხმებით ბატონო თემურ. მე უბრალოდ მინდა ესეთი რაღაცა ვუთხრა იმ მაყურებელს, ვინც ჩვენ ახლა ყავს. ეს პროგრამა გზა ცივილიზებული სახელმწიფოს არის შექმნილი აი ასეთი ადამიანების მიერ, ვინც აი ახლა აი მაგიდასთან შედა და ამის გარდა კიდევ არის ძალიან ბევრი 200-მდე მეცნიერი აი ასეთი როგორც აი შედა დღეს ესეთი ხალხის მიერ გაკეთებული და პლუს კიდე დაახლოებით 2000-ი დარგის სპეციალისტი მუშაობდა იმ თემებზე, რაც აი აქ არის. საქართველოს ჰქონდა ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი გაესისხორცებია და ბატონი თეიმურაზი, როდესაც იყო წარდგენილი ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტობაზე კანდიდატად, იქ მიიღო გადაწყვეტილება. მაგრამ ვის დავაბრალოთ? რა თქმა უნდა, არა ხალხს, რა თქმა უნდა, არა მით უმეტეს იმ მაყურებელს, ვინც ჩვენ ახლა დღეს გვიყურებს. ეს არის ბრალი თავად იმ სახელმწიფოსი, რომელიც დღესდღეობით ფაქტიურად მარტო ფურცელზე არსებობს. ის გახლეჩილი ბროწეული, ეს არის დღევანდელი რეალობა. ეს არის რეალური სურათი და დანარჩენი, რასაც ჩვენ ვხედავთ, როდესაც გავდივართ ქუჩაში, როდესაც უყურებ ტელევიზიას, ეს არის ყველაფერი სიხალბე. რატომ არის ეს ყველაფერი სიხალბე? იმიტომ არის სიხალბე, რომ თუ დღეს არის შესაძლებელი, რომ ბატონ თეიმურას მხოლოდ და მხოლოდ 10000 ადამიანი უჭერდეს მხარს, როგორც ქვეყნის პრეზიდენტს, ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს ერი უკვე არ არსებობს, მაგრამ ეს არ არის საბედნიეროდ სიმართლე. სიმართლე არის ის, რომ ყველანაირადაც ცდილობს დღევანდელი უზურპატორი ხელისუფალი და ეს არა მარტო ოცნების ასე ვთქვათ წარმომადგენლები, ამათ აქვს ძალიან დიდი ქერქი, აი როგორც აი ამ ბროწოს ქერქი, მყარი ქერქი. კაჩ კაჩერებაც მიჭირს და თქვენი და ამავე დროს მოსმენაც მიჭირს და ამიტომ ქერქი, ქერქი არის და გახლეჩილი არის თან. აი იქ ხალხი არის მომწყვდეული ფაქტიურად აი ამ განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები გადმოდიან, ცდილობენ რომ რაღაცნაირად მოიპოვონ ეს სიმართლე, მაგრამ ურთულესი პროცესი არის. ურთულესი პროცესი არის დღეს სიმართლე მიაწოდო ხალხს. აი ახლა მაქსიმუმ რამდენი ადამიანი ხედავს ჩვენ? მაქსიმუმ 60 დღეში 10000 კაცს ექნება ნანახი ეს. ეს ცოტა არ არის. ეს ბევრი არის, მაგრამ 1.600.000 ამომრჩეველი ხო ყავს? ხო? ხო ვთქვით რომ ყავს და მოვიდა ამდენი ადამიანი და ხმა მისცეს ძირითადად ნაციონალურ მოძრაობას, მათ ფთას, სხვადასხვა ესე იგი გამნარყას, აი იყვიან მეგრულად რა, ოტპრესკი, აი ვიღაცეები რო არის და პლუს მაგას ქართული ოცნების წარმომადგენლები, ისინიც კოალიციური გუნდი არის და ყველა ცდილობს რაღაცნაირად გაერთიანდებოს მათ გარშემო, მაგრამ ეს არ არის ის სიმართლე, რაც დღეს ჩვენ უნდა გვაერთიანებდეს აი ამ იმავალ გზაზე. სიმართლე არის ის, რომ დაახლოებით 300-მა ადამიანმა, მხოლოდ და მხოლოდ აი მე რაც გქონდა Facebook რესურსი, 300-მა ადამიანმა დღე და ღამე ამ საპრეზიდენტო კამპანიას უჭერდა მხარს. ეს არც ბევრი არის, მაგრამ არც ისე ცოტა. Ну, მე ვაბობ, ანუ ჩემ Facebook-ის სამეგობროდან 300 ადამიანი, ეს ძალიან დიდი რაოდენობაა. თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ასეთი, მე ვფიქრობ, რომ აი იმ სამაში თითქმის ყველა, ну, მე ჯერ არო ყველა, მაგრამ ну, შეიძლება ვწდებოდე რაღაცაში, შეიძლება ზოგიერთი რაღაც ანგარებით უსმენდა ამას, ან რაღაც განსხვავებული მოტივებით, მაგრამ ну, უმეტესობა ხო უსმენდა, იმიტომ რომ სურდა მხარი დაეჭირა ბატონი თემურისთვის. ანუ 300 კაცი ორ თვეში. ჩვენ 3-4 თვეში გავხდებით 5000 დამიჯერეთ თქვენ და ამას არა 10000 ადამიანი ნახავს 3-4 დღეში. იმ ფორმატში ამას ნახავს დაახლოებით
50, 60 და 100,000 ადამიანი. ეს მხოლოდ Facebook-ის შესაძლებლობა იქნება. და აგერ ქალბატონი ნონა არის, რომელსაც ფაქტურად შეუძლია უფრო მეტად გაავრცელოს ეს ტელევიზიის საშუალებით. ამას ჭირდება ყველაფერს გაერთიანება, ამას ჭირდება ყველაფერს გვერდში დგომა, ამას ჭირდება რა თქმა უნდა გარკვეული ფინანსური ერთობა, არა იმის გამო რომ ჩვენ ვეღაცამ კარგად ვიცხოვროთ, არამედ მორალური საქმეები რო გაკეთდეს სახელმწიფოში და რაც მთავარია, ამას ჭირდება უფლის მხარდაჭერა. და მე ვფიქრობ რომ მხოლოდ და მხოლოდ ზნეობრივად მოსიარული ადამიანებს აქვს პერსპექტივა რომ უფლის მხარდაჭერა ქონდეს. დანარჩენები დღეს როგორც ვარ სიყალბეში, თუ არ ავირჩევთ უფლის გზას და თუ არ ავირჩევთ გზას რომელიც მიგვიყვანს აი ამ სანატრელ მიზნამდე, ჩვენ სულ ყველა წავალთ ძალიან ცუდი მიმართულებით. მე მოგმართავთ ყველას, გავერთიანდეთ ამ ერთიანი ქოლგის ქვეშ, რასაც ქვია ზნეობა და მორალი. მე იცით თქვენ რომ მოდივარ ჯარიდან 25 წელი ვიმსახურე, ანუ ვიყავი შეიარაღებული ძალების და ჩვენი ქვეყნის სამსახურში და მე ზუსტად ვიცი იმისათვის რომ გამოიმარჯვო უნდა იცოდე მტერი ვინ არის. ამ შემთხვევაში მტერი დიდი არის, მე როგორც სამხედრო ვიცი რომ უნდა გაარჩიო და ახარისო. ჩვენი მტერი დღეს ქართველებო არის ტელევიზია. ნომერ 1 მტერი. ის მტერი რომელიც გვიშლის ხელს მივაწოდოთ ჩვენ საზოგადოებას ის გზავნილები რომელიც თუნდაც დღეს აქ იყო. თუ ამ მტერს ჩვენ შეგნებას გაუზრდით და და გადაკეთებიან და გახდებიან ცოტა უფრო ლოიალურები პირველ რიგში ქართულობის, ადამიანობის და უფლის მიმართ, ეს კარგი იქნება და თუ ვერ გადავაკეთებთ, მაშინ რაღაცა სხვა მეთოდები უნდა მოძებნოთ, რომ ამ ადამიანებს შთავაგონოთ, რომ ამას თუ ნებით და ჯარში არის ეგეთი რაღაცა რა, თუ არ იცი, გასწავლეთ. თუ არ შეგიძლიათ, მაშინ გაიძულებთ. ჩვენ მორალური გუნდი, ჩვენი ძალიან მცირე რესურსები, გაიძულებთ თქვენ, თუ არ წახვალთ ნებით ამაზე, რომ აი ეს სივრცე, რომელსაც თქვენ ბლოკავთ დღეს, თელ ქართულ ხალხს უზღუდავთ იმის შესაძლებლობას, რომ გაეცნოს სიმართლეს, აი ამ კედელს ჩვენ აუცილებლად დავანგრევთ. და მაშინ იქნება შესაძლებელი ჩვენ რომ ვიყოთ უფრო ბედნიერები, ვიდრე ვართ დღეს. დიდი მადლობა, მადლობა ბატონო თემურ, რომ გვაერთიანებთ აი ამ გუნდის გარშემო.